მოგზაურობის ექსტრემი მაშინ იგრძნობა, როდესაც გადმოდგა მანქანიდან ფეხს ზურგჩანთას, მოიგდებ ზურგზე და იწყებ მოძრაობას. ყველა გასვლა აბსოლუტურად არის განსხვავდება. პირველი მეორე სარგავს, თუნდაც იგივე ადგილას რომ მიდიოდე. ავიღოთ ამ შემთხვევაში ცხრა ჯვარი, ფართოდ გახსნილი თვალებით უყურებ თელ დასავლეთ საქართველოს. აგიდე ერთი წილად მოჭრილი ხე. იგა, ეს თაგი გაშარე და გამოუში ჩემთან. გამოგვია. არა აქვს შესაბამისი გამოცდილება, არა აქვს შესაბამისი აღჭურვილობა, არის ეს ამ აღჭურვილობის გამოყენება. მე არავის არ ურჩევ, რომ იქ წავიდეს. ავთოვანების საგანი, როგორც ყველასთვის, სიმღვიმეში არის ის ბურთისებრი ექსცენტრული ნაღვენთები. უამრავ მღვიმეებში ვარ დამყოფი და არსად ესეთი ნაღვენთი ფორმები არ გვხვდება. თან ამდენი რაოდენობით და ასეთი სიდიდის. მღვიმე მოაჩინეთ პირველი ექსპედიციის დროს, ეს იყო პირველი ნოემბერი 2014 წლის. უბრალოდ დუმდები, ხთები ამ ყველაფრის ნაწილი და ღებულობ მაქსიმალურ სიამოვნებას. ბუნება უკრავს რაღაც მუსიკას, რომელსაც ვერ მოისმენ ვერსად გარდა ბუნებისა.